14 აპრილიდან კომუნიკატორი ნარკოლოგ ზურაბ სიხარულიძესთან ერთად წარმოგიდგენთ ყოველ კვირეულ პროექტს ნარკოზონა. ქმნის თუ არა მოქმედი წესები მოჯადოებულ წრეს და არის თუ არა აქედან გამოსავალი? როგორია არსებული ნარკოპოლიტიკის შედეგები და რა სიტყვას დღევანდელი ნარკოკანონმდებლობა? კომუნიკატორი რა უნდა იცოდეს საზოგადოებამ წამალდამოკიდებული ადამიანების შესახებ და როგორია მათი რესოციალიზაციის თანამედროვე მეთოდები? რა ზომები უნდა მიიღოს სახელმწიფომ ამ პრობლემის გადასაჭრელად? ყოველ ხუთშაბათს ნარკოზონა კომუნიკატორში ზურაბ სიხარულიძესთან და ელენე მარგველაშვილთან ერთად.